Rodisamuşavde basa kalakta şorisot transporti, zusti drovut snobia, gurjanşi ambo bendrom dede kalaksada, sıra municipalite tepşik, erzo taksebit gada adgildebiyen, rat şeh harcebtana am da kavşire buli. Zgole biz kanmartebit, erzo transport, mxolot sami adamiyaniz, kadaqanis upleba aksamitom, harcebirom da parant bilisamdem, gzavro biz pasi, ert adamiyanze tutmeti larihirs, tarifi gayzerda telavis mimartulebitac. Sakalakta şorisot transporti sağıt genasit hoven mikro avtobusis mzgole biz mati informatsiyit titkmis sami tuya umushevrad arian da ekonomiurad gaujirdat rogorc amboben koronavirusis prevensiis misnit mzad arian qola rekomendatsia daitsvan kho chvilishi qvanas akhloblebi shinaurebi shvilebi shvili shvilebi ver miudivart taksi sashvileba ara gots taksi dzveria da isho suki qolaferi gaixsna eget igos Çocuğunu koruyan hiç çöpte bir omle bit umuşevre bir arayan da ikure bir an umuşevrat. Bir adet medzaliyen mi kesim damla tela takşiri şahaba makus kolme klinik astanda kavşire bit da eka zaliyen mi kesim rab orit fi aru kopil var. Taksi iset pasi zahisro namdülat akedan nats iseti pasi yok sot da tilari ginder o zahuyde tela uçta ikide nats sot ama huyde ot da tilari ginder da samutsularat namdülat Արգես ռոյ էսե իարո Ռաց შეიძლება მალე გაიხსნას ტრანსპორტი აღდგეს საქალაქთაშორისო მიმოსვლა ტაქსები ძალიან გაძვირდა გაორმაგებული კი არა გასარმაგებული ფასები აქვს ტაქსებს და ძალიან გაგვიჭირდა გაიხსნას ეს ყველაფერი და დაიცვან თავიანთი წესები და იმუშაოს ყველაფერმა ძალიან უჭირს ჩემ ოჯახს იმიტომ რომ შვილი მყავს ჯარში მსახურობს აი პალდოში გომბორის ტეკამდე რომ მიდის ბავში რამის უკვე სამი თვეა ყოველ მეორე დღეს გჭირდება 40 ლარი რომ ბავში ჩავიდეს და ჩამოვიდეს საქალაქო შორისო ტრანსპორტი ბავში 6 ლარში მიდიოდა და მოდიოდა და ახლა გჭირდება 40 ლარი როცა მაშინ გჭირდებოდა 12 ლარი აი რამ ხელა საქ ზეწოლა ოჯახს და უშენ ისევის ტრანსპორტი რომ იმოძრაოს ხალხს ისე შეუძლია რომ დაიცვას თავი თუ ამ პანდემიასთან დაკავშირებით არ უშვებენ თუ კი სხვა რამეში იცევენ დისტანციას მაგაშიტას დაიცავს ხალხი ძალიან გაჭირება 15 ლარი არის ერთი ადამიანი ღირებულება და გავაძვირეთ იმის შესაბამისად რომ აგზალვებია არ გასმევიებენ 4 კაცს დისტანცია უნდა იყოს ხალხში და და მაგიტომ გაძვირდა შესაბამისად რა რა 4 კაცს რომ ვეღარ ვსვათ მანქანაში 4 კაცს რომ ვსვათ 10 ლარი ღირდა რა და ეხლა 40 ლარი ხომ უნდა შევკუჩდეს მანქანას რა და 3 კაცს ვსვათ და მედივართ მას 3 კაცს მეც არ გასხმენებენ ანუ შეზღუდო არის თვითონაც იცი არ მგზავრმა რომ 15 ლარი უნდა გადაიხადოს ანუ იმას არ ვეხარბებით რომ გზავრები სამართკარო არ არის ანუ გვიგზალავენ სანამ ეს პანდემია იქნება და მე რო გაიხსნება ჩაოლებრივად 10 ლარი გახდება ის. სამი თვეა გაჩერებულები ვართ. შევექნა ფინანსური პრობლემები, მეკი არა ყოლას. რესტორნები გაიხსნა, ლილო გაიხსნა, უგახსნილიყო კიდეც, მაგრამ ამ ტრანსპორტ რატო არ მოძრავებენ ვერ ვიცი, არ ვიცი. ვერ გიფრთი. იმიტომ რომ აქედან გამოხმაურება არ არის, მიტინგი როგორც მოაწყეს თბილისში, ესევე გახსნეს. მაშ მეტროში მეტი ხალხი ადის თუ აქ. სულ 5-6 კაცი არ მომწეს. ყველა რეკომენდაციის დაცვით, ჩვენ მზად ვართ. გავაღებთ საჭიროა ფანჯრებს გავაღებთ, ლუქს გავაღებთ და განიერება ჩვენთან არ არის გადატვირთული. თბილისი კი არ არის რომ მეტროდან ამოვიდეს და ფეხზე დადგეს ხალხი. არა, 5-6 ისე დისტანცია ისიც.